მოგესალმებით, ეთერში სამხრეთის კავშირის კონკურენტული გადაცემა პირის აქცენტი, მე თემოინე სარიძევარ. ზუსტად ამ დღეს, 18 მარტს საქართველოში COVID ვაქცინაციის დაწყებიდან სამ დღეში მეგი ბაქრაძე AstraZeneca-ს ვაქცინით აიცრა. რამდენიმე წუთში იგი ცუდად გახდა, ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. ერთი წელი გავიდა, რაც მთავარი კითხვა რა გახდა მეგი ბაქრაძის გარდაცვალების მიზეზი, ყველა პასუხგაუცემელია. რატომ არ არსებობს პასუხები გადაცემაში მეგი ბაქრაძის და მარიამ ბაქრაძე და ოჯახის ადვოკატი ვახტანგ ბარამაშვილი გვერდებიან სასაუბროდ. მოგესალმებით და მადლობა რომ გვერდებით გადაცემაში. ვახტანგ, თქვენგან დავიწყოთ მთავარი კითხვით, რომელიც გავაჟღერე. რატომ არ გვაქვს დღეს პასუხი კითხვაზე, რა გახდა მეგი ბაქრაძის გარდაცვალების მიზეზი და რა ვიცით ამ დრომდე ერთი წლის თავზე? ერთი, როგორც აღნიშნეთ, ერთი წელი გავიდა, მოგესალმებით პირველ რიგში. როგორც აღნიშნეთ, ერთი წელი გავიდა ამ ფაქტის შემდგომ, გარდაცვალების შემდგომ და რომ მივადევნოთ თვალი, როგორ ვითარდებოდა მოვლენები ამ ერთი წლის განმავლობაში, თავიდან იყო საზოგადოების მაღალი ყურადღება და საგამოძიებო ორგანოების ძალიან სუსტი ჩართულობა საქმეში, მიუხედავად იმისა, რომ რეგულარულად კომუნიკაციაზე ვიყავით, რეგულარულად თითქოს გამოძიება მიმდინარეობდა, გამოძიება ძალიან არაეფექტური. შემდგომში, როცა დავიწროვდა საკითხი მთლიანად გარდაცვალების მიზეზის დადგენამდე, ანუ გამოძიებამ ჩათვალა, რომ ყველა სხვა ფაქტი მოკვლეულია საკითხის გარშემო, გარდა გარდაცვალების მიზეზისა და მას შემდეგ, რაც გარდაცვალების მიზეზი დადგინდება, უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, არის თუ არა ვინმე პასუხისმგებელი მეგის გარდაცვალებაზე და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. აი, ამის შემდგომ გასული არის დაახლოებით 8 თვე. ამ 8 თვის განმავლობაში ექსპერტიზამ ვერ წაიწია ვერანაირად წინ. ყოველ შემთხვევაში გამაგზავნებით იმ ინფორმაციით, რომელსაც გამოძიება და პროკურატურა გვაწვდის. ექსპერტიზამ რაღაც პროცედურები გაიარა, რამდენადაც ვიცით, გარკვეულ საკითხებზე არსებობს მოსაზრებები, თუმცა მათ ჭირდებათ ექსპერტების მონაწილეობა საბოლოო ჯამში ექსპერტიზის დასკვნის გასაცემად. პროცედურა არის განსაზღვრული ესეთი, რომ სამხარეულის ექსპერტიზის ბიურო მიმართავს ჯანდაცვის სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტროს ექსპერტმა უნდა დაადგინოს უკვე ისა თუ ის ფაქტობრივი გარემოებები და ორმა ექსპერტმა განაცხადა უარი ამ ექსპერტიზაში მონაწილეობაზე. პროკურატურასთან გადამოწმებული უახლოესი ინფორმაცია გახლავთ ის, რომ მესამე ექსპერტი ჯერჯერობით დადგენილი არ არის, დანიშნული არ არის ამ საქმეზე, თუმცა პირადი წყაროებიდან და არ არის ეს გადასტურებული ინფორმაცია არანაირად ოფიციალურად, რამდენადაც ინფორმაცია არსებობს, უცხოელი ექსპერტი თითქოს ჩართულია ქართული ექსპერტების მასპარტონ ექსპერტზე იყო საუბარი, რაზეც სამხარეულის ექსპერტიზის ბიურო ადასტურებდა, რომ იქიდან იქნა მოწეული ექსპერტი. ამ მდგომარეობაში, აი ამ სტატუსში ვიმყოფებით ბოლო 6 თვის განმავლობაში, როცა ექსპერტის მონაწილეობა გვჭირდება საქმეში, მაგრამ ექსპერტი არ არის. მადლობა ვახტანგ. აი, ექსპერტიზაზე კიდე დაგიშოთ მოგვიანებით კითხვას. მარიამთან რა დაუდეთ? მარიამ, ძალიან რთულია თქვენი ოჯახისთვის მით უმეტეს დღევანდელ დღეს ამ საკითხზე საუბარი და ძალიან დიდი მადლობა, რომ გვერდით. მომხდარის შემდეგ თქვენი ოჯახი კვლავ ვერ იღებს იმ მთავარ პასუხს, რომელზეც ეხლა საუბრობთ. აი, რა ვერსია გაქვთ თქვენ და ვისი პასუხისმგებლობის საკითხს ხედავთ მეგის გარდაცვალებაზე? მოგვიწვით, ჯერჯერობით ექსპერტიზის პასუხი არ არის მოსული და ამბობს რამოდენიმე ექსპერტი ამ ამაში ჩარევის უარს და ალბათ იმედია გაიწევა მალე ექსპერტიზის პასუხი და მოვა და გავიგებთ ვინ არის დამნაშავე და რა მოხდა 18 მარტს გასულ წელს და გავიგებთ ყველაფერს იმედია. აი, რამდენად ენდობით ამ პროცესს იმ ფონზე, როდესაც ერთი წელია და პასუხი კვლავ არ გაქვთ? ენდობით, არის ადვოკატები ჩართული, გვაქვს იმათი იმედი და ალბათ
მალე გაირკვევა, ამდენი ხანი არ მოაჭერდებოდეს ექსპერტიზას, როგორც ვიცით, ერთი წელი გავიდა უკვე აგერ და რა ჯერაც კი არ გვაქვს პასუხი თუ რა მოხდა იმ დღეს. არსებობს თქვა რაიმე დამატებით ის გაკეთებაც დღეს შეუძლია საგამოძიებო უწყებას გარდა იმისა რომ დაელოდეს ექსპერტიზის პასუხს. ანუ ბუნებრივია ექსპერტიზის პასუხი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ამას გარდა თუ ფიქრობთ რაიმე დამატებით ღონისძიებების ჩატარება არის საჭირო. ჩვენ უკანასკნელი კომუნიკაციის უკანასკნელ კომუნიკაციას აგულს უკანასკნელ ნაბიჯი რაც გადაუდგით გამოძიების მიმართულებით, რაზეც ჰქონდა გამოძიებასთან კომუნიკაცია დაგვეთანხმდნენ ისინი, არის იქ რამოდენიმე ფაქტი, რომელიც ასევე დამატებით საჭიროებს დადგენას, წინასწარ არ მინდა ამაზე საუბარი. ამ ფაქტებთან დაკავშირებით გამოძიება დაგვეთანხმა, რომ დამატებითი ექსპერტიზები იყო ჩასატარებელი და დაინიშნა კიდევ ეს დამატებითი ექსპერტიზები. ეს არის ძალიან მარტივი ექსპერტიზა შინაარსობრივად, მაგრამ ინფორმაციას როგორც გვაწვდიან, რიგითობა არ გვიწევს უბრალოდ და რიგში არის ბევრი სხვა ექსპერტიზა და იმ ექსპერტიზების ჩატარებას ველოდებით იმისთვის, რომ აი ეს თუნდაც მარტივი ექსპერტიზა ჩატარდეს, რომ გარკვეული ფაქტები ან დადასტურდეს, ან გამოირიცხოს. აი თქვენი გამოცდილებიდან და დაკვირვებიდან ესეთი პროცესები მსგავსი ფაქტებზე გამოძიებები, აი ამდე ხანს გრძელდება ჩვეულებრივ, ანუ ამდენი ხანი ჭირდება რეალურად იმისთვის, რომ ერთ მარტივ კითხვას გაეცეს პასუხი. როდესაც მითუმეტეს, როდესაც საზოგადოებრივი ინტერესი ასეთი მაღალია საკითხთან მიმართებაში. სწორად აღნიშნეთ, რომ საზოგადოებრივი ინტერესი ძალიან მაღალია ამ საკითხთან დაკავშირებით, უფრო სწორად იყო საზოგადოებრივი ინტერესი ძალიან მაღალია ამ საკითხთან დაკავშირებით, ამ წუთის მოცემულობით თითქოს ცოტა მივიწყებული არის ეს საკითხი, ხო? და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის არარსებობის პირობებში არ თითქოს მოტივაცია არ გააჩნიათ ხოლმე სახელმწიფო უწყებებს, რომ სწრაფად შეასრულონ ესა თუ ის სამუშაო. ჩვენ გვიცით მაგალითები გვაქვს, როცა ბევრად უფრო რთული ექსპერტიზები ბევრად მოკლე ვადაში ჩატარდა, როცა ამის დაინტერესება არსებობდა და რეალურად ერთი წელი ამ ექსპერტიზის ჩატარებას არ ჭირდება მაშინ, როცა ყველა მასალა წარდგენილია, შესწავლილია, პირველი ეტაპზე რაც შეიძლებოდა სწრაფად გავიარეთ ყველა პროცედურა, რომელსაც შეიძლებოდა ექსპერტიზა შეეფერხებინა და ეხა ფაქტობრივად სამხარეო ექსპერტიზის ბიუროზე არის დამოკიდებული უკვე ყველაფერი და ამდენი დრო რეალურად ამ ექსპერტიზის ჩატარებას არ ჭირდება არანაირად და ეს განსაკუთრებით იმ კონტექსტში არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თუ ვცდილობთ თუ გვაინტერესებს რეალურად დავადგინოთ რის გამო გარდაიცვალა ახალგაზრდა ჯანმრთელი ადამიანი და ამის პარალელურად არაფერი არ შეცვლილა არც პროტოკოლში ვაქცინაციის, არ შეცვლილა კლინიკაში სადაც ეს ამბავი მოხდა, არ შეცვლილა ადამიანებთან მიმართებით რომელთა უშუალო მეთვალყურეობის ქვეშაც მეგი გარდაიცვალა, თუ პრალეულობის დადგენა გვინდა და გვინდა ვიცოდეთ რატომ გარდაიცვალა ადამიანი და აღარ გვინდა იგივე განმეორდეს, მაშინ უნდა გვაინტერესებდეს რომ რაც შეიძლება სწრაფად გავარკვიოთ, ხო? აქ მარტო ოჯახის ინტერესზე არ არის საუბარი, რომ ოჯახისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეს საკუთარი ოჯახის წევრი რატომ გარდაიცვალა. აქ საუბარი არის მთლიანად ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ ჩანდაცვის სექტორის ინტერესზე, რომელიც რატომღაც აი ესე დინებას არის მიყოლილი და ველოდებით ოდესმე როდის დაიწერება დასკვნა. აი ვაფშე დღემდე არსებული ყველა მტკიცებულები, რაც გაქვთ, ინფორმაციები, რაც გაქვთ. საით უნდა წავიდეს გამოძიება ამ შემთხვევაში? არის ეს ვაქცინაციის ბრალი, ეს არის ექიმების ბრალი, კლინიკის ბრალი, თუ ის პასუხისმგებლობას ხედავთ ამ საკითხში ყველაზე მეტად? იმ ფაქტებიდან გამომდინარე, რაც დაგვიდგინდა გამოძიების პროცესში და გამოძიებას როცა უგულისხმობ, არ უგულისხმობ სახელმწიფო უწყებების მიერ ჩატარებულ გამოძიებას, ხო? მარტო იმიტომ, რომ ადვოკატებიც პარალელურად ვაწარმოებდით ჩვენ გამოძიებას, ეს არ არის დაუშვათ ოფიციალურად ფაქტებად დადგენილი, რადგან კერძო პირის მიერ ჩატარებული გამოძიება, მაგრამ ის ინფორმაცია, რომელსაც რეგულარულად ვაწვდით გამოძიებას ფაქტების სახით, ეს აისახება, ხო, საბოლოო ჯამში გამოძიებაში და ეს ჩამატებული არის ეს ყველაფერი საქმეში. აქედან გამომდინარე, გარკვეული ვარაუდების დაშვების შესაძლებლობა არსებობს და გარკვეული პირების პასუხისმგებლობაზე შეიძლება საუბარი და ჩვენ ვითხოვდით კიდეც ექიმების მიმართ
გარკვეული პასუხისგებლობის დაყენებას და ან გარკვეული მიმართულებით გამოძიების წარმართვას, თუმცა ვერ მივიღეთ იქიდან პასუხი საბოლოო ჯამში გამოძიება იკავებს თავს მათი თავის გამართლება ამ მიმართულებით არის ის რომ არ არსებობს გარდაცვალების მიზეზი და გარდაცვალების მიზეზის არარსებობის ფონზე შეუძლებელია ვინმე პასუხისგებლობის დაყენება. რაც მართალია, პასუხისგებლობის დაყენება შეუძლებელია, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა ეფექტური გამოძიება ვაწარმოოთ, იმის პარალელურად რომ უნდა დაველოდოთ ექსპერტიზის დასკვნას, ასევე გარკვეული ვარაუდები უნდა დავუშვათ, რომელიც უკვე იდენტიფიცირდება საქმიდან და ამ მიმართულებითაც ვაწარმოოთ გამოძიება, ხო? იმიტომ რომ როცა ერთი წელი გავიდა და ორი წელი გავიდა უკვე, ორი წელი შემდგომ ძალიან ძნელია გამოიძიო რა მოხდა, ხო ესეა? დიახ. აი ექსპერტებზე ვსაუბრობთ და როგორ ფიქრობთ, აი რატო არ მონაწილეობენ ქართველი ექსპერტები, ან რატო აცხადებენ უარს, ეს არის მათი კომპეტენციის ნაკლებობა, დროის უქონლობა თუ უბრალოდ ჩიში რომ ჩაერთოთ იმ ექსპერტიზაში, რომელიც დღემდე არსებული ფაქტებით და შემოსევებით არაერთი მხარის მიერ ძალიან ბევრი ჯობს აჩენს. აი რა აშიმიებს ექსპერტებს იმისთვის რომ ჩაერთონ და ისეთ ექსპერტიზაში, რომელსაც ავარაუდოდ ყოველდღიურად აწარმოებენ სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში, და თქოს არ უნდა იყოს დამოკიდებელი ფაქტორი, რომ ჩაერთონ მიგი ბაქრაძის ექსპერტიზაში, ხო? სხვადასხვა მიზეზები შეიძლება არსებობდეს ამის, არ მინდა რომ რომელიმე მიზეზზე ვთქვა, რომ მაგალითად მე ამას ვფიქრობ, ან ესე არის, იმიტომ რომ შეუძლებელია ამის ობიექტურად დადგენა, ხო? და არ მინდა რომ რაღაცნაირად ადამიანისკენ ხელი გავიშვირო. მაგრამ ჯერ ერთი რომ თვითონ სისტემაც უდად მოწყობილი იმ ხრივ, რომ ეს ექსპერტები ამ ექსპერტიზაში მონაწილეობისთვის არც გასამრჯელოს იღებენ, არც ანაზღაურებას არაფერს და ამის საპასუხოდ დატოვებული არის შესაძლებლობა რომ უაპელაციო დახსნა განმარტების გარეშე და უსაბუთებლად თქვან უარი ამ ექსპერტიზაში მონაწილეობას, ხო? და რადგან არსებობს ეს შესაძლებლობა და უსაბუთებლად თქვან უარი, შესაბამისად უკვე ძნელია იმაზე საუბარი, ამ ექსპერტმა მონაწილეობა არ მიიღო ექსპერტიზაში, რადგან ერთულა ექსპერტიზა არ უნდა საკუთარ კოლეგისკენ ხელი გაიშვიროს თუ რის გამო არიღებს მონაწილეობას. უკვე რთული ხდება ამაზე საუბარი და საერთო არაუდის გამო. აი დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს რა პოზიცია აქვს? თუ ქონიათ მასთან კომუნიკაცია გასული წლების განმავლობაში? დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ჩვენ ქონდა კონკრეტული შეკითხვები და რამოდენიმეჯერ იქნენ დაბარებული ბატონ კატაინაძე იყო დაბარებული, განის მონაწილეობდა ერთ-ერთ დასკვნაში, რომელიც დაავადებათა კონტროლის ცენტრმა გამოსცა და გამოკითხვაში მიიღო მონაწილეობა და კონკრეტული პასუხები გაცა იმ კითხვებს, ნუ კითხვათან აწევს ყოველ შემთხვევაში რაც იქ იყო. მაგრამ ესე პირდაპირი კომუნიკაციის საშუალება მათთან არანაირი არ არსებობს. რეალურად თითქოს ჩაიბია კორონას ისტორიაც, ვაქცინაციის ისტორიაც და მათი დაინტერესება მაინც და მაინც აღარ იკვეთება. ამ არავის დაინტერესება აღარ იკვეთება ოჯახის გარდა ამ საქმის გამოძიებით და ბოლომდე მიყვა. და ხე როგორც მახსოვს, როდესაც ფაქტი მოხდა, AstraZeneca-ც იკვლევდა ამ საკითხს და ცდილობდა გაეგო რამდენად იყო მეგი ბაქრაძის მდგომარეობის დამძინებაში ვაქცინის როლი. თუ ქონიათ რაიმე, გაქვთ რაიმე ინფორმაცია, რა პოზიცია აქვს ამ შემთხვევაში კომპანიას? თუ მიაწოდა ჯანდაცვის სამინისტრომ თუ დაავადებათა კონტროლმა რაიმე ინფორმაცია AstraZeneca-ს იმისთვის, რომ მათაც ქონოდათ მათი პოზიცია და რაიმე, ასე ვთქვათ, ნიშანი იმისა, რომ ეს იყო ვაქცინაციის ბრალი თუ არა. ეკასტო ხოვე გამოძიებაში ჩართო ხოვე, რომ დაუშვათ გარკვეული ინფორმაციის კლარიფიკაცია აქედან შეგვეძლო თუ რაიმე გამოსარიცხია თავიდანვე გამოგვერიცხა, ხო? და AstraZeneca-ს ძირითადი მოთხოვნა იყო გარდაცვალების მიზეზის მიწოდება მათთვის. პარალელურად კომუნიკაცია გრძელდებოდა რამოდენიმე თვის განმავლობაში, რამოდენიმეჯერ მომწერეს, რომ ხომ არ არის, როცა გავაგებინე, რომ ექსპერტიზის დასკვნას ჩვენ თვითონ ველოდებოდი, მომწერეს რამოდენიმეჯერ, ხომ არ არის გამზადებული ეს ექსპერტიზის დასკვნა, მაგრამ აი ერთი წელი შესულა, ჯერაც არ გვაქვს ექსპერტიზის დასკვნა, შესაბამისად ამ მიმართულებითაც ის სხვა შეუძლებელი. როდესაც ამ ფაქტზე ვსაუბრობთ, უნებრივია ყველაზე მნიშვნელოვანი მოხდა იმ დღეს 18 მარტს,
მაშინ როდესაც მეგიმ გაიკეთა ვაქცინა, როგორ განვითარდა მოვლენები, ეს იყო აღმოჩნდა ფაქტობრივად გადამწყვეტი. აი ექიმების და მედიდების თუ სხვა სამედიცინო პერსონალის ჩვენებებიდან, რომლებიც კლინიკა იმედში მუშაობენ. რა ჩანს აი გაკეთებიდან თბილისში გადაყვანამდე რა ხდებოდა ამ პერიოდში? კლინიკა იმედში 18 მარტს. მოკლედ მოგიყვებით ამ ფაქტების შესახებ. რეალურად მეგი მე მას შემდეგ რაც მეგი აიცრა, ცოტა ხანში დაეწყო ჩივილები. ამ ჩივილებზე, პირველ ჩივილებზე, ზედაპირულ ჩივილებზე მოხდა გარკვეული რეაგირება. შემდგომ ექიმები წავიდნენ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ორგანიზებულ ტრენინგზე, როგორ ჩავატაროთ უსაფრთხო ვაქცინაცია და ფაქტობრივად თქვენ ამბობთ რომ გიორგი აფციაური და ვიოლეტა ინასაიძე, რომლებიც ასე ვთქვათ იყვნენ პასუხისგებელი პირები ვაქცინაციის დროს იქ ყოფილიყვნენ, ანუ დაეხმარნენ, რაღა დახმარება აღმოუჩინეს მეგი ბაქრაძეს და შემდეგ წავიდნენ შეხვედრაზე, ხო? თუ სწორედ გავიგე. დახმარებაზე არ არის საუბარი, აქ უბრალოდ პირველად ჩივილები არ იყო და უშოთ ისეთ ჩივილები, რომ ამას სამედიცინო დახმარება დაჭირებოდა პირველი, მაგრამ პირველად ეტაპზე როცა შეეტყო რომ რაღაც წესრიგში არ იყო ჩივილები გამოეხატა, იქ იყვნენ ადამიანები და იცოდნენ რომ პირველად ჩივილები გამოეხატა. შემდგომ ჩანს იქ ვიდეო კამერების ჩანაწერებია არა უშუალოდ ვაქცინაციის ოთახიდან, არამედ გარე კადრები და დროების დადგენა მეტნაკლებად შესაძლებელია ვინ რა მომენტში როგორ მოქმედებდა. ეს ექიმები წავიდნენ, არ ვიცი ეს თვითიმედოვნება თუ რა იყო რომ კარგად იქნება ადამიანი, მაგრამ ფაქტია რომ წავიდნენ ტრენინგზე და დატოვეს მეგი. ეს შემდეგ მთავარი ბუნებრივია ის არის, როდესაც და დამძიმდა მდგომარეობა, რამდენად რა სახის დახმარება აღმოუჩინეს ექიმებმა და როგორც მანუჩარი ამბობდა, რაღაც პერიოდი როდესაც მან მიგინახა ადგილზე უყურადღებოდ იყო მიტოვებული. რამდენად ასე ვთქვათ რა მოხდა, თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ ირკვევა ექიმების ჩვენებებიდან რა იმ. კი ბატონო, ბატონი გიორგი აქციაური არის უფროსი რეანიმატოლოგი. და მას ყავს ასევე დამხმარე რეანიმატოლოგი, რომელმაც როცა შევიდა ოთახში, ნახა რომ მიტოვებული იყო მეგი და ცუდად იყო, ანუ ცუდად მყოფი ადამიანი შენიშნა და მან თავისი კვალიფიკაციის და კომპეტენციის ფარგლებში მე რამდენადაც ექიმებთან გავიარე ამ საკითხზე კონსულტაცია, რისი გაკეთება შეძლო, ყველანაირად შეეცადა რომ დახმარებოდა და პარალელურად შეატყობინა გიორგი აქციაურს რომ ცუდად გახდა ადამიანი და იქ კომუნიკაციის დროს თავად ჩვენებებიდან ჩანს რომ ბატონ გიორგისთვის რამოდენიმე სიტყვით გასაგები იყო უკვე რომ რაღაც საშნელება ხდებოდა და მომენტალურად მოპრუნდა უკან, თუმცა რამდენად დროულად გაეწია შემდგომ უკვე საჭირო სამედიცინო დახმარება, ამის დადგენა ფაქტობრივად შეუძლებელია ამ ეტაპზე. გარკვეული ფაქტები კიცებულებით უნდა დადასტურდეს იმის თუ ვიცოდით რომ შესაბამის სამედიცინო დახმარება გაეწია. რაც ამ ეტაპზე არის. მარიამ, თქვენთან მინდა გადმოვიდე კითხვით. როდესაც მეგი შეუძლოთ გახდა რაღაც ტიპის გამრავლებაში შეგატყობინეს ოჯახს, რომ მისი მდგომარეობა ასე თქვა და ცუდად გრძნობდა თავს. აი რა ინფორმაცია ჰქონდათ ამ პერიოდის განმავლობაში და რა მაშინ როგორც მახსოვს კლინიკაშიც არ გიშვებენ არ მეგის ანახავად, არამედ თვითონ კლინიკის კასაც არ გიღებდნენ ოჯახის წევრებს. რა ინფორმაცია ჰქონდათ მაშინ და თუ აჩენდა რაიმე ასე თქვა საფუძველს იმისა რომ მეგის მდგომარეობა იმაზე მძიმედ იყო ვიდრე ამას იმ მომენტში აცხადებდნენ ექიმები? მე მეგის მდგომარეობა შევიტყვე ტელეფონით, როდესაც სამხრეთ კარიბჭეს ქონდა ლაივი ჩართული. მაგ შემთხვევაში შევიტყვე, როდესაც იქ მყოფებოდა ჩემი და მისი საუბრიდან თვითონ თქვა რომ ის ჩემი დაა და ჩემი დიდან გავიგეთ რომ მაგ შემთხვევაში რომ მეგი იყო ცუდად, როდესაც ჩავედით სამამთყოფოში არ გიშვებდნენ არავის სანახავად. მამასაც კი არ უშვებდნენ სანახავად და არ ვიცით რა ვითარება იყო და რა მდგომარეობა იყო. ჩვენ ფიქრობთ რომ მეგი აქედანვე გარდაცვლილი წაიყვანეს. ეხ
Maria, mai megis surat gahto mishem de gda mohtari shem de ძალიან ბევრი ვერსია ვრცელდებოდა რა შეძლო გამოიწვია მეგის ასე ვთქვათ ცუდად გახდომა და ის რეაქცია რა რეაქციაც ვაქცინაციის შემდეგ მოხდა და საუბარი იყო ასევე რაღაც რომ მეგი იღებდა გარკვეულ მედიკამენტებს რომლებიც ცოტა შეძლო გამოიწვია რეაქცია. ოჯახის ვერსია ამ შემთხვევაში როგორია რა არის მიზეზი მეგის ცუდად გახდომის? Მეგი არანაირი მედიკამენტებს არ იღებდა, მეგი მითხრა ოდესაც წინა გამეს იმყოფებოდა ჩემთან და მაშინ გვიხრეს რომ ორი ტაბლეტი მომცეს სამამტყოფოშიო, ერთი დალია დღეს და ერთი დალია ხვალ. მას არანაირი ამაყოფობა არ ჭირდა, არ იყო ალერგიული. როგორც ჩანს, როდესაც ვაქცინა გაიკეთა, ვაქცინის საფუძველზე მან რაღაც ალერგია, ალბათ ფიქრობთ რომ არის ორამე ნორმაში, თორე როგორც ასეთი მეგი ჯამთსრულიად ჯამთელი იყო. Я вахтан гай იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც მეგი ცუდად გახდა, საკმაოდ ინფორმაციული ვაკუუმი იყო შექმნილი ფაქტობრივად არც ოჯახის წევრებს და არც იქ მისულ ადამიანებს, მათ შორის მედიის წარმომადგენლებს არ ქონათ ინფორმაცია მეგის მდგომარეობაზე იქამდე, სანამ მისი გადაყვანა არ მოხდა თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტო კლინიკაში, სადაც არც ისე დამოიმედებელი განცხადებები კეთდებოდა ექიმების მხრიდან და შემდეგ გახდა ცნობილი რომ 19-12 წელზე მეგი გარდაიცვალა. აი თქვენთვის როგორც ადვოკატისთვის არ არის თქვა რაიმე ეჭვის საფუძველი ის რომ ამდენი ხნის განმავლობაში არც მედიკოსები და არც სამინისტრო და არც სხვა პასუხისგებელი პირები არ აცხადებდნენ როგორი იყო მეგის მდგომარეობა. ძალიან საეჭვოა რომ მან შესაბამისი მკურნალობა მიიღო, აღწერილ დოკუმენტებშიც კი არ ემთხოვა საათები, არ ემთხოვა მიცემული ჩვენებები, არაფერი არ ემთხოვა ერთმანეთს. შემდგომ ოჯახს არც გააგებინეს რომ მეგი ცუდად იყო, მანუჩარს შეატყობინა პირადად მეგის მეგობარმა და რამოდენიმე საათის შემდგომ როცა შეატყობინეს მანუჩარი მივიდა სასტრაფოდ ადგილზე და დახვდა მიტოვებული მეგი. შემდგომ მოხდა მისი თბილისში გადაყვანა და ბატონი ლევან რატიანიც თითქოს არა თანმიმდევრულ ჩვენებებს იძლევა იმასთან დაკავშირებით, ცოცხალი იყო მეგი თუ არ იყო ცოცხალი. ერთ ჩვენებაში აცხადებს რომ ცოცხალი იყო, რადგან გულის ფუნქცია ჰქონდა, მეორე ჩვენებაში აცხადებს რომ ღვთისნება იყო, გადარჩებოდა თუ არა, არ ვიცი, მე რა სამედიცინო ჩვენება ღვთისნება, ხო? ექიმი ხარ, პროფესიონალი როგორც გვაფერხებენ, არ გვაძლევენ საქმის მასალებზე, წვდომას საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გამოყენება დაგჭირდა იმისთვის, რომ ასლები მოეცათ დოკუმენტები. შემდგომ გამოსცა პროკურორმა დადგენილება, აგვიკრძალა საქმის მასალებზე წვდომა, დილით აგვიკრძალა და საღამოს შემდგომი პროკურორის დახმარებით შეძლეთ გაუქმება, იმიტომ რომ ჟურნალისტების არმია და საზოგადოების მთელი ყურადღებით დავადეკეთ თავზე. შემდგომ რეგულარულად ვრცელდებოდა სხვადასხვა ტიპის ძალიან ბინძური ჭორები, რომლებსაც ან გამოძიების მიმართ თვითონ გამოძიებასაც კი ჭორებს აწოდებდნენ ამ გამოძიებას მოქმედებს, რომლებიც საქმეში არ არის ასახული და ესე გრძელდებოდა რამდენი ხნის განმავლობაში და შემდგომ თვითონ ექსპერტიზაც ერთი წელი გავიდა და არ ვიცი ადამიანის გარდაცვალების მიზეზი და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ეჭვი არსებობს, ხო? ეჭვ საჩენს ის რომ ექიმები თითქოს გაათავისუფლეს სამსახურიდან და აღმოჩნდა რომ კი არ გაათავისუფლეს, უბრალოდ სხვა კლინიკაში გადაიყვანეს. ეჭვ საჩენს ისიც რომ გამოძიებლები დადიოდნენ აფთიაქებში და რაღაც წამას კითხულობდნენ, რომელზეც ინფორმაცია თითქოს ექიმებიდან ჰქონდათ და ოფიციალურად არ აღიარებენ. ძალიან ბევრი ფაქტორია ამ საქმეში, რაც საჭენს და რომ შევაჯამოთ მარტივად ადამიანურად, ხო? თქვენ თუ რეალურად გსურთ, გარდაიცვალა ადამიანი, ფაქტი, ამაზე უარესი მეტი ვეღარაფერი ვეღარ მოხდება. თქვენ თუ გსურთ გამოძიების ობიექტურად ჩატარება, თქვენ თუ გსურთ კითხვებზე პასუხის გაცემა, აი ეს მანევრები რა საჭიროა, ეს თამაში რა საჭიროა, რა საჭიროა ინფორმაციის ვაკუუმში მოხვედრება ადვოკატების, რა საჭიროა
არასტორი ინფორმაციების გავრცელება და მიწოდება, ვის შეიძლება აინტერესებს საერთოდ ესეთი მანევრების განხორციელება, თუ ყველაფერი სუფთად არის, ხო ესეა? მადლობა ძალიან დიდი, ბატონო ვახტანგ. ჩვენი გადაცემა ამასობაში დასასრულის მიუახლო და საუბრობდით მეგი ბაქრაძის გარდაცვალების საქმეზე. იგი 18 მარტს გასული წლის 18 მარტს აიცრა ვაქცინით და შემდეგ დაიღუპა. დღემდე პასუხი გაუცემელია კითხვა მის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, ვაკეთებთ ექსპერტიზის დასკვნას. ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ გვერთვებოდა მეგი ბაქრაძის და მარიამ ბაქრაძე და ოჯახის ადვოკატი ვახტანგ ბარამაშვილი. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ შემოგიერთებით მომდენო კვირას ახალი თემით დავდეს.